time machine alisha kisma akhali kompozitsia da mazze gadagebuli video klipi zarmuadgina 15 grebis mplobeli R&B momgherlis alisha kisis kariera aktivurat mimdinareobs sul chota khnis tsin tsnobili gakhta rom varsklavi 2020 tslis gremis dajildoebis tseremonials gauchveba da amit istoriashi chcheva rogorc ert-ert-i kalbatoni romelits aghnishnul ghonistsiebas zedizet meore jer tsaiqvas 65 milioni gaqiduli chanatseris mkhone momgheralma randomime saatis tsin ახალი კომპოზიცია Time Machine და მასზე გადაღებული ვიდეოკლიპი გამოაქვეყნა, რომელიც მუსიკოსის მე7 ალბომში შევა. მისი გამოსვლა 2020 წელს იგეგმება. ის ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური და მნიშვნელოვანი მუსიკალური მოვლენა ახლოვდება. 2020 წლის 26 იანვარს ლოს-ანჯელესში, Staples Center-ში გრემის დაჯილდოება გამართება. მანამდე კი ამერიკის ხმის ჩამწერი აკადემია ნომინანტთა სიას აქვეყნებს. ყველაზე მეტ 8 კატეგორიაში ამერიკელი ჰიპ-ჰოპ არტისტი ლიცო დაასახელეს. მას 6 ნომინაციით ბილი აილიში მოსდევს. 5-5 ჯილდოსთვის კი პოპ-ვარსკვლავი არიანა გრანდე და ამერიკელი მომღერალი ჰეიერ იბრძოლებენ. სულ ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა, რომ ცერემონიალს ზედიზედ მეორეჯერ R&B შემსრულებელი ალიშა კისი წაიყვანს. ამით ის ისტორიაში შევა, როგორც პირველი ქალბატონი, რომელიც გრემის დაჯილდოების ცერემონიალს მეორეჯერ გაუძღვება.